მოგზაურის დღიური აგრძელებს აზიურ თავგადასავალს. ბევრი შთამბეჭდავი და წარშლილი მოგონებით, ვემშვიდობებით ტაილანდს და მივემგზავრებით შემდეგ ქვეყანაში. ფუკეტის საერთაშორისო აეროპორტიდან მალაიზიის დედაქალაქ კუალა-ლუმპურამდე ფრენას 3 საათი სჭირდება. დაფრენის შემდეგ გავიარეთ რეგისტრაცია და ტაქსით გავემართეთ სასტუმროსკენ. აეროპორტი 60 კილომეტრშია ცენტრიდან, თუმცა საკმაოდ იაფი ტარიფია. საათნახევრიან გზაში მხოლოდ 45 ლარი გადავიხადეთ. ნება მალაიზიაში ჩამოვედით გუშინ კუალა-ლუმპურში. ძალიან გვიან ჩამოვედით, სადღაც პირველი საათი იქნებოდა. ცოტა გამოვიძინეთ და დილიდან მოვემზადეთ, რომ გამოვსულიყავით დასათვალიერებლად და უცებ ისეთმა წვიმამ დასცხო, რომ აი, არ ვიცი, ალბათ ძაღს არ გააგდებდა პატრონი ამ წვიმაში. ამიტომ სხვა გამოსავალი არ გქონდა, დაველოდეთ სანამ გამოვიდოდა საღამომდე და როგორც იქნა გამოვედით ჩვენს დასათვალიერებლად და პირველი რაც თვალში გვხვდება არის უზარმაზარი შენობები, რეკლამები. იგრძნობა რომ ვართ მეგაპოლისში და არა პატარა ქალაქში. დავედით ახლა დავათვალიეროთ ადგილები. კუალა-ლუმპური მალაიზიის დედაქალაქი და უდიდესი ქალაქია. ის ქვეყნის ფინანსური, ეკონომიკური და კულტურული ცენტრია. 2019 წელს ყველაზე მონახულებად ქალაქებს შორის მე-6 ადგილზე გავიდა. კუალა-ლუმპურში რამდენიმე დღით რჩებით. მრავალფეროვანი ღირსშესანიშნაობებია, როგორც ქალაქში, ისე მის შემოგარენში. გვინდა დროსწორად გადავანაწილოთ და იმედი გვაქვს, ამ იმედით ხელს შეგვიწვევს. სეირნობთ არაჩოლვერ ქალაქში, კუალა-ლუმპურში და ნელ-ნელა ვეჩვევით აქაურ კლიმატს. ამინდი საკმაოდ ცვალებადია კუალა-ლუმპურში, მაგრამ თანამ გვაძლევს საშუალებას ვსერნი. ახლა კი გეტყვით, როგორ უნდა ჩამოხვიდეთ მალაიზიაში მსურველები. საქართველოს მოქალაქეებს უვიზო გვაქვს ამ ქვეყანაში, ამიტომ 30 დღე შეგვიძლია გავჩერდეთ ყოველგვარი ვიზის გარეშე. უბრალოდ დაგჭირდებათ საზღვარზე წარადგინოთ უკან დასაბრუნებელი ბილეთი. ასევე გამოფრენამდე 3 დღით ადრე უნდა შევავსოთ სპეციალური ფორმა, სადაც ავსებთ მოგზაურობის დეტალებს, როდის ჩამოხვალთ, როდის დაბრუნდებით უკან, პასპორტის დეტალებს და მსგავს ინფორმაციას. ამ ყველაფრის გაგზავნის შემდეგ უკვე მეილზე მოგდით დასტური. თუმცა არც მე და არც ირას ეს დასტური მეილით არ მიგვიღია. მაგრამ რომ გავძებნით ინტერნეტში, თურმე ხშირი ყოფილა მსგავსი შემთხვევა, ამიტომ მაინც გავრისკეთ აქ წამოსვლა და საზღვარზე საერთოდ არაფერი არ უკითხავთ, ხოლო ჩვენი პასპორტები შეამოწმეს და აღმოჩნდით ასეთ საოცარ ქვეყანაში. მალაიზია მდებარეობს სამხრეთ აზიაში. მას ესაზღვრება ტაილანდი, ინდონეზია და ბრუნეი. რადგან ქვეყანა ეკვატორთან ახლოსაა, აქ ტროპიკული კლიმატია. ტერიტორიის დაახლოებით 3/4 შემოსილია მარადმწვანე ტყით. ქვეყანას მართავს არჩეული მონარქი, ხოლო მთავრობას მეთაურობს პრემიერ-მინისტრი. 1963 წლამდე მალაიზია, როგორც ქვეყანა, არ არსებობდა. პირველი სახელმწიფოები მალაიზიის ტერიტორიაზე, მალაკის ნახევარკუნძულის ჩრდილოეთით, ინდოეთიდან ჩინეთში მიმავალი სავაჭრო გზების გზა ჯვარედინზე წარმოიშვა. ისინი მალაკის სასულთნოს დაქვემდებარებაში მოხვდნენ. საუკუნეების განმავლობაში ეს ტერიტორია სხვადასხვა სამეფოს მმართველობის ქვეშ იყო: პორტუგალია, ნიდერლანდები, ბრიტანეთი. 1957 წელს მალაიზია გაეროს წევრი გახდა, ხოლო 1963 წლის 16 სექტემბერს შეიქმნა მალაიზიის ფედერაცია ბრიტანეთის თანამეგობრობის ფარგლებში. მალაიზიის მოსახლეობა რთული ეთნიკური შემადგენლობისაა. უმეტესობა მალაიურ პოლინეზიურ ენაზე მოლაპარაკე ხალხებია. ასევე ცხოვრობენ ჩინელები, ინდოელები და სხვა. სახელმწიფო რელიგია ისლამია, მაგრამ არიან ქრისტიანობის, ბუდიზმის და კონფუციანელობის მიმდევრებიც. Thank you.
სად გავჩერდეთ კუალა-ლუმპურში? ძალიან ბევრი გვეკითხებოდა ამას, სად გაჩერდით და ასე შემდეგ. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ საკმაოდ იაფი არის სასტუმროები, უბრალოდ აპარტამენტის სტილის სასტუმროები, როგორიც ბათუმშიც არის ბლომად. ფასები იწყება დაახლოებით 100 ლარიდან და ადის ზემოთ. გააჩნია, რომ მოსართულზე გირჩევნიათ გაჩერება, რომელი ხედი გირჩევნიათ და ასე შემდეგ. თითქმის ყველა ცათამბრჯენს აქვს საოცარი ხედი. თავარია იყოთ ცენტრში და არა გარეუბანში. პლუს ამას მოყვება არაჩვეულებრივი აუზი. გათენდა ახალი დღე და დილიდანვე ვიწყებთ ადგილების მონახულებას. პირველი ღირსშესანიშნაობა, რომელსაც დღეს მოვინახულებთ, ქალაქის ცენტრში მდებარეობს. მე-19 საუკუნის მიწურულს აქ აშენდა ეს შენობა, როგორც ბრიტანეთის კოლონიის ადმინისტრაციული ერთეული. მას უბრალოდ თავრობის ოფისი ეძახდნენ. თუმცა აქ განლაგებული იყო ისეთი მნიშვნელოვანი დაწესებულებები, როგორიცაა სამინისტროები და უზენაესი სასამართლოც კი. ეს შენობა კიდევ იმით გამოირჩევა, რომ როდესაც მალაიზიამ 1957 წელს დამოუკიდებლობა გამოაცხადა, სწორედ აქ მოხდა ეს ფაქტი და ხალხი იყო შეკრებილი ირგვლივ. 1980 წლიდან კი დამოუკიდებლობის დღეს სწორედ ამ მოედანზე ზეიმობს ხალხი, რომელიც 31 აგვისტოს აღინიშნება. კუალა-ლუმპურის ირგვლივ უამრავი საოცარი და განსხვავებული სანახავი ადგილია, მაგრამ როდესაც ახსენებენ კუალა-ლუმპურს, პირველი რაც გვახსენდება, ბათუს მღვიმეა. ის არა მარტო კუალა-ლუმპურის, არამედ სრულად მალაიზიის სავიზიტო ბარათად იქცა. ამიტომ ახლა სწორედ ბათუს მღვიმისკენ მივემართებით. კუალა-ლუმპურის ცენტრიდან სულ 20-25 წუთის სავალში არის ეს საოცარი ადგილი, ბათუს გამოქვაბული. ამ გამოქვაბულში არის რამდენიმე ტაძარი და მთავარი ეძღვნება მურუგანს. მურუგანი კი ინდუიზმში ომის ღმერთია. წარმოიდგინეთ, იმდენად მნიშვნელოვანი ტაძარია, რომ ინდოეთის ფარგლებს გარეთ ეს არის ყველაზე პოპულარული სამლოცველო. აქ მოსასულელად აუცილებლად გაითვალისწინეთ ჩაცმულობა. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მუხლების და მხრების გამოჩენა. თუ დაუშვათ და მოხდა ისე, რომ არ გაქვთ თან, აქვე შესასვლელში გთავაზობენ თავიანთ მოსაცმელებს, ამიტომ არც ეგ არ არის პრობლემა, ამ ადგილის უნახავად არ წახვალთ. აქვე გადის დინარე ბათუ-პაჰათი. სწორედ მის სახელს ატარებს მღვიმეც. თვითონ ბათუ კი ქვას ნიშნავს. გამოვედით თითქმის. ეს ადგილი 1860 წელს როცა იპოვეს და გათხრები დაიწყეს, ამის შემდეგ ნელ-ნელა დაიწყო კიბის მშენებლობა. და პირველი კიბე უკვე 1920 წელს გაიხსნა, რომელიც იყო ხის. თუმცა 10 წლის შემდეგ ეს კიბე უკვე დაზიანდა წვიმებისგან და ხალხი იძულებული გახდა, რომ აქ გაეკეთებინათ ბეტონის კიბე, რომელიც 2018 წლამდე იყო ასე ჩვეულებრივად. თუმცა 2018 წელს 272-ვე კიბე შეღებეს სხვადასხვა ფრად. ეს დიდად არ მოეწონა აქაურ მთავრობას, მაგრამ ტაძარი ვისაც ეკუთვნის, იწყვეტს, როგორ მოუაროს მას და დღემდე როგორც ხედავთ, ასეთი მშვენიერი კიბეებია და ასე ლამაზად ბოშანს როგორც შორიდან ისე ახლოდან. აქ ამოსვლის შემდეგ საოცარი ხედი იშლება თვითონ ქალაქზე და ძალიან კონტრასტულია. ირქვის მღვიმე შედგება რამდენიმე გამოქვაბულისგან. ბათუს მღვიმის კლდეები თასრულებსაც იზიდავენ. აქ დაახლოებით 160 კლდეზე ცოცვის ბილიკია.
შემოვედით მთავარ მღვიმეში, სადაც არის მთავარი ტაძარი. ეს არის კარსტული მღვიმე, რომელიც დაახლოებით 400 მილიონი წლის არის. მართლა არ ველოდით, რომ ამხელა მასშტაბები იქნებოდა და საკმაოდ გრილა შიგნით. იქით არის კიდევ ხედავთ ასასვლელი კიბეები და კიდევ ერთი მღვიმე და კიდევ ერთი ტაძარი. შეგვიძლია წავიდეთ ახლა და დავათვალიეროთ. ძალიან ბევრი ადამიანი მოძრაობს, რაც ამ მღვიმის პოპულარობაზე მეტყველებს. აქ არიან როგორც მომლოცველები, ისე ტურისტები. მღვიმის ყველაზე ბოლო პუნქტთან კი ვი თავდივართ. აქ ხვდება ინდუისტური ტაძარი, რომელიც მურუგანს ეძღვნება. უამრავი მომლოცველი აქამდე მოსასვლელ მთელ გზას ფეხში შველი გადის. მათ სწამთ, რომ მსგავსი თავდადების სანაცვლოდ ისინი პატიებას ან კურთხევას მიიღებენ მურუგანისგან. გამოქვაბულებში ბინადრობს სხვადასხვა სახეობის მწერი და 21 სახეობის ღამურა. ასევე უკვე დიდი ხანია შემოეჩვნენ და ტყიდან ჩამოსახლდნენ მაიმუნები, რომლებიც ბათუს ერთ-ერთ ღირსშესანიშნაობად იქცნენ. ბათუს მღვიმის დათვალიერების შემდეგ დავბრუნდით სასტუმროში. ცოტა დავისვენეთ, ტემპერატურა მას დაიკლო და გავეშურეთ შემდეგი ღირსშესანიშნაობის სანახავად. მოვედით აი ასეთ მშვენიერ ადგილას, რომელიც არის ინდუისტური ტაძარი. ის აშენდა 1873 წელს პილაის ოჯახის მიერ და იყო კერძო ტაძარი. თუმცა 1920 წლიდან ამ ოჯახმა კარი გაუხსნა ყველას, როგორც ინდუისტებს, ისე ზოგადად ტურისტებს და ჩვენც მოვედით რათა შიგნიდან დავათვალიეროთ. როგორც გავარკვეთ, ის აშენებულია სამხრეთ ინდური ტრადიციის მიხედვით და მდებარეობს ჩაინათაუნში. აქაც როგორც სხვა ტაძრებში პირველ რიგში ჯერ ეს გავიხდით, უკვე შევალთ შიგნით და დავათვალიეროთ ერთად ეს მშვენიერი ტაძარი. ეს ადგილი მნიშვნელოვანი სალოცავი ადგილი იყო ყველა ინდუელი ემიგრანტისთვის. დღესდღეობით ის ასევე მნიშვნელოვანი კულტურული და ეროვნული მემკვიდრეობაა. მაჰამარიამანის ტაძარი ყველაზე ძველი მოქმედი ინდუისტური ტაძარია მალაიზიაში. შესასვლელშივე დგას მაღალი, 30 მეტრის სიმაღლის თამბეჭდავი პირამიდისებრი კოშკი. ის მორთულია ფერად, ინდუისტური ღმერთების ქანდაკებებით. შიგნით მთავარი სამლოცველო ადგილია, რომლის ჯერიც ლამაზ ფერად არის მორთული. აქედან უნდა დავბრუნდეთ ქალაქის ცენტრში. სანამ დაღამდება გვინდა კიდევ ერთი ადგილის ნახვა მოასწროთ. კუალა-ლუმპური განსაკუთრებით ბოლო ასწლეულებში განვითარდა და მთავარ სიმბოლოდ ითვლება აი ეს შენობები, რომლებიც არის პეტრონას სათამბჯენები. მისი მშენებლობა 1992 წელს დაიწყო და 7 წლის შემდეგ 1999 წელს ოფიციალურად გაიხსნა. 2004 წლამდე ეს შენობები ითვლებოდა ყველაზე მაღალ შენობებად მსოფლიოში, თუმცა აშენდეგ რა თქმა უნდა კიდევ ეს სათამბჯენი აშენდა და ეს სტატუსი დაკარგა, მაგრამ დღემდე ის რჩება ყველაზე მაღალ ტუპ შენობებად მსოფლიოში. ის შედგება 88 სართულისგან და მისი სიმაღლე არის 451.9 მეტრი. ეს ტუპი შენობები არის კუალა-ლუმპურის განვითარების სიმბოლო და რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა ამ ქალაქის. გაგვიწვიმდა და გადავწყვიტეთ შიგნით შევსულიყავით. თან დასათვალიერებლად და თან დროის გასაყვანად. იქნებ წვიმას გადაიღო. თუმცა შხაპუნა წვიმა ტროპიკულში გადაიზარდა და სასტუმროში წასვლა გადავწყვიტეთ. დღეს ვერსად ვეღარ შევძლებთ გასვლას.
ვინაიდან დღეს კარგი ამინდი გამოვიდა, გადავწყვიტეთ აუცილებლად სანახავ ღირსშესანიშნაობასთან მივსულიყავით. იქ მისასვლელად მეტროს გამოვიყენებთ. სადგურზე განთავსებული სპეციალური აპარატის საშუალებით ყიდულობთ სამგზავრო ჟეტონებს. ამ ჟეტონს ზევიდან ვადებთ გადასასვლელში და ვინახავთ, სადგურიდან გამოსასვლელადაც დაგვჭირდება. გამოსვლისას დანადგარში ვაგრებთ და თავისუფალი ვართ. ერთი მგზავრობის საფასური დაახლოებით 1 ლარია. მოვედით საოცარ ადგილას, ეს არის კუალა-ლუმპურის კოშკი. შემოსასვლელშივე გაგვარკვიეს, რომ არის რამდენიმე სახეობის ბილეთი, გააჩნია რომელ სართულზე გნებავს ასვლა და რომელ მხარეს გსურს გადახედვა. ჩვენ ავირჩიეთ სულ ბოლო სართულზე ასვლა, რომელიც 70 ლარი ღირდა. აქ შედის მთლიან ღია პლატფორმაზე გასეირნება, ესე ამ კოშკის ირგვლივ. ჩვენ დავამატეთ 7 ლარი, რომ ქონდა შესაძლებლობა შევსულიყავით ეგრეთ წოდებულ შუშის ყუთში. შუშის ყუთი განსხვავდება იმით, რომ შენს ფეხქვეშ მხოლოდ შუშა არის და ყველაფერი ჩანს აბსოლუტურად რაც ქვემოთ ხდება. თუ სიმაღლის შიში გაქვთ, არ გირჩევთ იქ შესვლას. გასათვალისწინებელი არის ისიც, რომ მხოლოდ 45 წამი ეძლევა ერთ ადამიანს იქ ყოფნის. ან გადაიღო სურათები, ვიდეო და დატკვე ხედით. ბილეთის ყიდვისას სპეციალურ ნომერს განიჭებენ. როდესაც შუშის ყუთთან მიხვალთ, უნდა დაელოდოთ. მონიტორზე როცა აინთება თქვენი ნომერი, პირადი ნივთები და ფეხსაცმელი იქვე სკამთან უნდა დატოვოთ და შეგიძლიათ შეხვიდეთ. აბა შევედით. ვა, ბიჭო. რანაირი შეგიძნებაა. ა თუ ყველაფერი გეცხლებაო, სიმაღლის არ მეშინია, მაგრამ აბა როგორია? ან მიწა მისკდებაო, ეგეთი ის არის რა. არ და ზოგადად არ მეშინია სიმაღლის, მაგრამ ცოტა უცნაურად გძნობ თავს ნამდვილად. უცნაურ განცდასთან ერთად ძალიან სასიამოვნოა, როდესაც აქ გახარ და ასეთ თვალისმომჭრელ ხეს გახურებ. ისეთი შეგრძნება გეუფლება, თითქოს სამყაროს ცენტრში ხარ. გარდა ულამაზესი ხედებისა, რომელიც 360 გრადუსით არის, ძალიან მომწონს, რომ საოცარი ნიავია და ამ სიცხეში კიდევ უფრო სასიამოვნო ამ ხედებით ტკბობა. უშუალოდ ამ კოშკზე რო თქვათ, ეს აშენდა 1996 წელს, მისი სიმაღლე არის 421 მეტრი, მაგრამ ახლა ჩვენ ვართ 300 მეტრზე, საიდანაც ამ გაზემოცნებულ კარხედებს ვათვალიერებთ. გარდა გასართობის საშუალებისა, რა თქმა უნდა, ამანზე სხვა დატვირთვაც აქვს. ეს კოშკი გამოიყენება როგორც სატელევიზიო და რადიოს მაუწყებლობის სანდა. კოშკში რამდენიმე სართულია ტურისტებისთვის გამოყოფილი. აქ არის სხვადასხვა გადასახედის ზონა, რესტორანი და სუვენირების მაღაზია, სადაც რამდენიმე სამახსოვრო ნივთი ჩვენ შევიძინეთ. დღევანდელი გადაცემა აქ სრულდება. შემდეგ გადაცემაში ვაგრძელებთ მოგზაურობას კუალა-ლუმპურში და ვესტუმრებით კუალა-სელანგურს. არ გამოტოვოთ.